გორში წმინდა წყლის დასახლებაში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ნათია კვიწინაძე სიღარიბეს ებრძვის. სახლი, რომელშიც ახლა ის ცხოვრობს, მხოლოდ ერთი საწოლი, მაგიდა და ესკარადაა. ოჯახის ერთადერთი შემოსავლის წყარო სოციალური შემწეობა და პირველი ჯგუფის ინვალიდობის პენსიაა, რომელიც არსებობდა წარყოფნით. ჩემი შემოსავლის წყარო ახლა 100 ლარს ვიღებ პენსიას, 100 ლარი დახმარება და სამუშაო არა გვაქვს და არც არ არის და არ მაქვს სამუშაო, სადმე ვიმუშაო. ამ პენსიას ჯანმრთელობის კი ავადმყოფობისას ვიღებ 100 ლარს. და სამუშაო არც არ არის და როგორ იმას ვიქნავ, როგორ ვიჩინო და დავი და 100 ლარი რაში გვეყოფა სოციალური. აკვე პროდუქტებზე არავინ არაფერს არ გვაძლევს, არავინ თავრობას არაფერი არ მოუწია, რა ვიცი. სოციალურებშიც ვიყავით, რო პროდუქტები მოეტანათ, მაგრამ არ გეკუთვნის ეგრე მითხოს, შენ ბავშვები რა ყამს იქაო და ვერ მოგიტანთო. იმაზეც მინდოდა რომ განცხადება დამეწერო, რომ რაღაც კამოდები და რაღაცები მოეტანათ ჩემთვისა და ეგრე მითხოს ასე არ გეკუთვნის, ისიც ბავშვებს ეკუთვნის და კრიალაშვილების ოჯახის მძიმე სოციალურ მდგომარეობაზე მეზობლებიც საუბრობენ. ისინი ამბობენ, რომ მათ ყველანაირად ეხმარებიან. ცხოვრობს სამიმაში პირობებში. არაფერი გასაქანი არა აქ, ერთი პენსია და დახმარებაა. ძალიან უჭირს, გაჭირებული არა მუშაობს, ვუ არაფერი. მაგისი მეუღლეც აი მოიკაზია ხოლმე თუ მაქრამი არ მენანება. ანუ ეხმარებით მეზობლებს. ოჯახი ამბობს, რომ მათ გორის მერიაში დახმარების თხოვნით განცხადება იანვარში შეიტანეს, თუმცა პასუხი ამდრომდე არ მიუღიათ. გაჭირებულები ვართ, აბა ქირას ვიხდით, არ არის ასფერი პირობა, საშუალება არ არის, არც სამუშაო არ არის და თავზარაშვილთან შევიტანეთ განცხადება და არაფერს არ მოგხვედეს. ორჯერ შევიტანეთ განცხადება, ორჯერ ვიყავით და არავინ არ მოგხვედა. რავი, აი ესეთი გაჭირებული ვარ, აბა დასაძინებელი არა მაქვს კრაუტი, არა მაქვს ესე რა ქვია, რომ შევაწყო, ასაცმელი კარა და არა მაქვს. არავინ პატრონს არ გვაქცევს, პატრონი არ აქვს. თავზარაშვილთან ზამთარში შევიტანეთ, ესე რა ქვია, განაცხადეთ სახლზე, რომ დავეკმაყოფილეთ სახლის იმაზე რა და არავინ არ მოსულა, საერთოდ ყურადღება არ გამოუჩენიათ. ხო და მე კიდე მივაკითხეთ, მაგრამ ზედ არავინ არ მოგხვდა, რა ვიცი. რო იქნება ქირით მაინც გავეყვანე და გადაეხადა ქირა, მაგრამ 50 კი ვიღეთ, მაგრამ აბა როგორ ვიცი ვიწროებში ცხოვრობ და ესა. სკრიალაშვილების ოჯახი მოგვიანებით თრიალეთს ისევ დაუკავშირდა და აცნობა, რომ მერიიდან პასუხი დღეს მიიღეს. მას შემდეგ რაც საკითხით თრიალეთი დაინტერესდა. გორის მერიაში კი აცხადებენ, რომ ოჯახს პასუხი წერილობით 5 თებერვალს გაეგზავნა. სადაც წერია, რომ მათ შეუძლიათ ისარგებლონ ქირავნობის პროგრამით. 5 თებერვალს არის გაგზავნილი წერილი სკრიალაშვილთან, რომ თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ მე-17 მუხლის პროგრამით, აი ეს პირველი შემთხვევა არის, რომ ჩვენთან მოვიდეს ადამიანი და თქვას, რომ თქვენ ჩვენთვის პასუხი არ გაგიცეთ. პასუხი გაცემული არის მაგ განცხადებაზე, როგორც თქვენ უკვე იცით, რომ პასუხი გაცემულია, რაც თქვენ თავაზობთ, რომ ჩვენ გვაქვს ორი პროგრამა, ეს არის ქირავნობის პროგრამა, რითიც შეგვიძლია დავეხმაროთ და კიდევ არის მეორე პროგრამა, მეორე კერა, ნუ სოციალური პროგრამა და ჯანდაცვის პროგრამა არის და შეუძლიათ ისარგებლოთ ქირავნობის პროგრამით. ჩვენ თავაზობთ ამას, ის წერილი მე ვნახე. თუ ოჯახი ქირავნობის პროგრამით ისარგებლებს, მერია მათ ყოველთვიურად ბინის ქირის საფასურს 80 ლარს გადაუხდის. თუმცა ოჯახი ფიქრობს, რომ საცხოვრებლად გამოსადეგი ბინის შონა ამ ფასად გაუჭირდებათ.